მე აქ არ მაქვს, შეგიძლია მოიყვანო ის შენი პიკაპი, რაღაცა ზომები ხო არის და ზუსტად ზომებს ავიღებთ, გავაგზავნით და ჩამოვიტანთ და ერთ თვეში ჩაგაბარებთ. მეტი რა ქნას ამ ადამიანმა, არ ვიცი. ერთმა გოგომ დამირეკა. ძალიან კარგი კაცი ხარო. მომწონხარო. ყველანაირად, მაგრამ ქალთან ახლოს არ მიხვიდეო და ახლა მინდა ის რო არის რულეტკა, ხო იცი? ხო. და უნდა გავზომო და ნახევარი მეტრი რო არ მოვიდე შენთან, მაგრამ მაინც მოვალ. მაინც მოხვალ, თქვენ მაინც მოხვალთ. შენ თუ გინდა მოვალ. ანუ მე გაძლევთ უფლებას და ვისი რა საქმეა არ ვიცი. ახლა რა არის კიდევ ერთი მთავარი თემა. აი ეს მარი არის პადიომნიკი. რატომ? აი შეკითხვას გისვამ. ჭკვიანი გოგო რო არ იყო აქ არ იდგები, ხო? უზომოდ განათლებული ადამიანი ხარ. ჭკვიანი გოგო ხარ და შეკითხვას გისვამ. რა უბედურებაა ამოდენას საქართველოში, რომ აი ეს ვერ გააკეთო, აი ეს. აი ეს რო ვერ გააკეთო. ამის წარმოებას გულისხმობ? აი რა წარმოებაა ეს, მარი ხვალ ვიტყვი და ზეგ გავაკეთებ აქ. რა თქმა უნდა. მაგრამ მერე მეტყვიან რომ ერთ-ერთი მინისტრის ბიძაშვილი თუ სიძე შემოაგეს და შენ ხელს უშლიო ბიჭო, გაგიჯდები კაცი. იმანაც გააკეთოს და თქვენც გააკეთოს. ეს არის ჩვენი უბედურება. აი იმან არ იცის როგორ გააკეთოს, გაიგე, მაგრამ ბიძა ყავს ეგ ზევით. მე არ მყავს ბიძა. ამ წუთას მე პატრონად მიმაშინი ხარ შენ. მე? შენ. უყურეთ, მარი. უყურე. ეს არის რა არის პადიომნიკი? პადიომნიკი არის რაღაც ამ ავტომობილს გაუფუშთა, შემოიყვან, აწევს, გააკეთებ, ჩამოიყვან, წაიყვან. გინდა არ გინდა ეს ყველას სჭირდება, ხო? კი ბატონო. უყურე. აი შეხედე, რამდენი ნაწვალებია, მოდი. შეხედეთ. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის 4 ტონა ნახევრიანი. 500 კაცს შემოქონდა ეს საქართველოში, მაგრამ მარტო გელა ბარკალაიას იყიდებოდა. რატო? ისმება კითხვა, რატო? იმიტომ რომ კარგი შემომქონდა, იცი ახლა საქართველოში ადამიანი არ დარჩება მას რო ამ გადაცემას რო არ დაინახავს, ხო? ყველა მიცის, რომ ყველა იძახოდა, რომ ბარკალაიას პადიომნიკი, ბარკალაიას პადიომნიკი, ბარკალაიას კანოპი, ბარკალაიას პიკაპი. აი უყურე, ის არ შემოიტანო, იმიტომ რომ იმას შემოაქო და კაროჩეო რა, პა-ბრაცკი. თუ არა და კი იცი, პა-ბრაცკი, თუ არა.